გოდერძ ჩოხელის მოთხრობა ენძელა. გაზაფხულის მზისხივმა თოვლიან მზორეს საკინძე ჩაუხსნა და შიგ ჩაუძვრა. გაღვიძებულმა მიწამ სიცოცხლე იგრძნო. ამოისუნთქა და ნეკნებს შორის აქა-იქ კისკისით ჩაატარა ყინვისგან მიძინებული თოვლის ნაკადულები, მზის სხივებზე რომ გამოიღვიძეს და ჩაიკისკისეს. მიწამ თანდათან გადაიღელა ჩამოხეული თოვლის საკინძე, გალხვა, ორთქლი ამოუშვა და მზის სხივებზე ახალი მოლი მოიქარგა. მერე ისე მძლავრად დაუწყო გულმა ბაგაბუგი, რომ მის მკერდში მიძინებულ ენძელას ხმაურზე გამოეღვიძა. ნამძინარევს ჯერ გაუკვირდა, რა სიბნელეაო, თვალები მოიფშვნიტა და სინათლე რომ ვერ იგრძნო, სწრაფად ამოყო ახალმოქარგულ მოლზე თავი, მზის დანახვაზე დაიმორწყვა, მერე ხარბად რომ ჩაკოცნეს მზის სხივებმა, თანდათან გული მოეცა, ჯერ გაიღიმა, მერე კი ისევ ყვითლად გადაიღადღა და რომ ვეღარ დაფარა მზისადმი სიყვარული, თანდათან ტანი აიყარა, მხრები შეარხია და მეზობელ ბალახებს გადაუჩურჩულა. მომილოცია მეზობლებო გაზაფხულის მოსვლა. ბედნიერ ზაფხულს გისურვებთ, გადმოუჩურჩულეს ბალახებმა და გაინაბნენ, ისე გაეკრნენ მიწას, რომ ენძელამ გაკვირვებულმა მიმოიხედა. რა ყელი მოგიღერებია, თავს ნუ იწონებ, თორემ დიდხანს არ შეგარჩენენ მაგ სილამაზეს, ხომ ხედავ ჩვენი მტრები ჩვენსკენ მოდიან. ეგენი თუ დაეჩვივნენ მორჩა, მერე ვერ დავესწრებით შემოდგომაზე ფერისცვალებას. უჩურჩულებდა მწვანე ბალახი ენძელას. ენძელას გაუკვირდა, რა მტერი, რომელი მტერიო და იმ მხარეს მიუყარა ბალახმა, რომ ანიშნა ცხვრები მოდიოდნენ მათკენ და აჭრელებულ თოვლში ბალახს წიწკნიდნენ. ერთი კი გაიკვირვა ენძელამ, რა უნდათ ამ ცხვრებს, რას ერჩიან ამ საწყალ ბალახსო, მაგრამ გაკვირვება აღარ დასცალდა. პატარა ბატკანმა ისე დააბიჯა ყვითელ ფოთლებზე უღონო ჩლიქი, რომ საბრალო ენძელას ასე ეგონა, ერთიანად დავემტვრაო ყველა სახსარი. კივილი უნდოდა, მაგრამ ისე შეეშინდა, რომ საცოდავად გაისუსა. ხედავდა, როგორ გლეჯდნენ ცხვრები კბილებით მის მეზობლებს, ესმოდა მათი კვნესა, დაინახა, როგორი გამეტებით მოწყვიტეს თეთრმა კბილებმა ის მწვანე ბალახი. წეღან ენძელას რომ უთხრა, ყელს ნუ იღერებ, თორემ დიდხანს არ შეგარჩენენ მაგ სილამაზესო. მერე მასაც გადაავლო პატარა კრავმა თეთრი კბილები და დაენანა საბრალო ენძელას, მზე რომ ვეღარ დაინახა. იფიქრა, სამუდამოდ ვცილდებიო მის სიტყვას, მაგრამ ბატკანი მხოლოდ გაეთამაშა, არც კი მოსვლია მისი შეჭმა აზრად და ენძელამ ისევ გაუცსინა მზეს. ცხვრებმა კი გადაიარეს და დაჭრილ ბალახებს ჩლიქებით გამფრიშებული თოვლი მიაფშვნეს. გადარჩენილმა ბალახებმა თავები წამოსწიეს და მოწყვეტილ და-ძმებს საბრალოდ გადახედეს. ენძელა იდგა და ფერის ცვალებაზე ფიქრობდა. უკვირდა ცხვრები საქციელი, მერე თავის დედას, მიწას ჩაეკითხა, რატომ მოგვეპყრნენო ასე შეუბრალებლად. ბუნებამ ეგენი ზღვის საჭმელად დაბადა, მე კი იმავე ბუნებისგან ნაბრძანები მაქვს, თქვენ მაგათ საჭმელად დაგბადოთ და დაგზარდოთ. ეუბნებოდა მშობელი მიწა ენძელას და უკვირდა ყვავილს. ნეტავ, რა ვალი მართებსო დედაჩვენს ბუნების. აბა სად ჰქონდა ენძელას იმდენი აზროვნების უნარი, რომ გაეგო როგორ კვებავდა თავისივე მომავალს თავისი სხეულით. ყველაფერს დაწვრილებით ხომ არ მოუყვებოდა მშობელი მიწა, ესეო და ესეო. მე შენ გზრდი, შენ ცხვრები ჭამენ, ცხვრებს ადამიანები ჭამენ, ადამიანებს მე ვჭამ და ყოველ გაზაფხულზე იმითი ვზრდი შენს შთამომავალ ენძელასო, ასე რომ ეთქვა, მაინც ვერაფერს გაიგებდა ენძელა. უთხრეს ბუნებამ ასე დააწესაო და ენძელა თავისით მიხვდა, ალბათ მზის სიყვარულიც ბუნებამ დამიწესაო. ამ აღმოჩენით გახარებულმა ბალახებს ბრძენი კაცის სიდარბაისლით გადაულაპარაკა, მორჩით კვნესას, ბუნებას არაფერი აწყენინოთო. მთებიდან წამოქროლილმა ნიავმა მზეს ღრუბლის ნაგლეჯები ჩამოაფარა და ენძელას ეგონა ბუნებას მე და ბალახებმა ვაწყენინეთო. უცებ ისევ გაინაბნენ მისი მეზობლები და ენძელას ყური აღარ უთხოვებია მათი რატრატისთვის, დაწექი დაწექიო. ხედავდა როგორ იწმენდდა ვიღაც კაცი ბალახებზე ტალახიან ხელებს, ხედავდა იმის შიშით ბუნებას კიდევ არაფერი ვაწყენინოო, მაინც ყელს იღერებდა.. კაცმა ტალახიანი ფეხები დაიწმინდა და წავიდა. დაჰყურებდა ენძელა თავის ტალახიან კაბას და თავისთვის გულში ბრაზობდა ბუნებაზე. ყველაფერი ჰო, მაგრამ ეს რა ცუდი რაღაც დაუწესებია, მოვა კაცი, ტალახიან ფეხებს ჩვენზე დაიწმენდს და ვითომც არაფერი ისე წავაო. მერე ისე შერცხვა თავისი ტალახიანი კაბის, რომ სირცხვილით მზეს თვალი ვეღარ გაუსწორა. თავი ჩაღუნა და დედამიწას ცნობისმოყვარე თვალებით რაღაც უთქმელს ჩაეკითხა. მერე ბუნებას შეეცოდა საწყალი ენძელა, ქარი ააქროლა, მზეს ღრუბლები ჩამოაფარა, მოიღუშა და იმდენი იტირა, სანამ ტალახიანი კაბა არ გაირეცხა. პირდაბანილი ენძელა იდგა და ფიქრობდა, რა უცნაური წესები ჰქონია ბუნებასო. მზე ჩასვლას აპირებდა, დედამიწა გახსნილ საკინძეს იბნევდა, ენძელა კი იდგა და ელოდა ბუნების უცნაურობებს იმ მოლოდინით, რა მოლოდინიც დაჰყვებათ ხოლმე ბუნებისგანვე შექმნილთ. ელოდა ენძელა და თან თავისთვის ფიქრობდა, რა უცნაური იქნებოდა, რომ ყვავილებად მოვსულიყავით ყველა, ცხვრებიც, ადამიანებიც, მაშინ ხომ აღარავინ მოგვლეჭდა, ტალახიან ფეხებს არც არავინ გაიწმენდდა ჩვენზე. ვიქნებოდით გაშლილ მდელოზე მოსულნი, ნიავის ქროლაზე ვიბიბინებდით და ვიჩურჩულებდით. მერე ჩამოწოლილი ღამი შეეშინდა და თვალები დახუჭა. გივი ჩიღვინაძის მოთხრობა შემოდგომის სიმღერა. შემოდგომა მოვიდა ტყეში, მწვანე ხეები წითელ-ყვითელი ფოთლებით მოირთო და მოიქარგა. ხსივჩაღვრილ ტევრებში სუსტი ნიავი დანავარდობს და ნელი ფარფატით ცვივა დაბლა ხმობა შეპარული ფოთლები. ტყესაც თავისი ბარაქა გამოუჩენია. ისევ იშოვება ნაგვიანები შინდი, მოწვი და მაყვალი, მრავლად ცვივა დაბლა თხილი და რკო, წაბლი და წიწიბო. მწიფობას იწყებს ზღმარტლი, ასკილი და კუნელი. იქით ჩამოცვენილ მწიფე პანტას დაუფარავს მდელო, აქეთ წითლად დახუნცლული მაჟალო იყურება ტყის პირიდან. მოგვიანებით ზამთრის პირზე შქერი, ძახველი და ცირცელიც დამწიფდებიან და მეტი რაღა უნდათ ტყის ბინადრებს, ხარობენ უხვი ბუნების შემხედვარენი. ჩიჩახვდაბერილი ფრინველები დაფრინავენ აფერადებული ხეების ტოტებზე. მრავალგვარი ხილით გამაწყარი ცხოველები ზანტად დააბიჯებენ ხმელი ფოთლებით დაფარულ ბილიკებზე, ხოლო ზოგიერთები დღევანდელით არ კმაყოფილდებიან, ზამთრისთვის აგროვებენ სარჩოს და ბეჯითად ინახავენ თავიანთ ბუნაგებსა და ბუდეებში. ციყვები, ცაცო და მაცო მთელი დღე შრომაში არიან ჩაბმულნი. წიფლიანში მაღალი ცაცხვის ბუღუროში აქვთ ბინა მოწყობილი და ეზიდებიან თხილსა და კაკალს, წაბლსა და წიწიბოს, კოსსა და სხვადასხვა კურკას. არც შვილებს აძლევენ მოსვენებას, 12-ვე დასაქმებული ჰყავთ. აბა შენ ეს კაკალი წამოიღეო, შენ იმ თხილის ქვეშ მიირბინე, ქარს კარგი თხილები ჩამოუყრია და თაგვებმა არ მოგვასრონო. შენ კი ამ მუხის ტოტზე ახტი, ხომ ხედავ რამდენი ასხიაა, დაკრიფე, თანაც ტოტი დაარხიე დაბლა, შენი და-ძმები აკრეფენ და ბეღელში შეიტანენო. გამარჯე ციყვებს ერთი შვილი სწორედ ბეღლის წინა ჰყავთ დაყენებული, მოტანილი სარჩო ცალ-ცალკე დააწყვე, თხილი თხილთან, რკო რკოსთან, წაბლი წაბლთან და ასე შემდეგო. თან თვალი კარგად გეჭირო, საიდანმე თაგვი ან ჩხიკვი არ შემოგეპაროს, ჩვენი ნაოფლარი არ გაიტაცონო. ჰო და დახტიან ისინი ხეების ტოტებზე, ხან დაბლა დაცვენილ ფოთლებზე დაცონცულებენ და თუ რაიმე საკბილო ნახეს, ყველაფერს შინისაკენ მიარბენინებენ. ერთხელ მათ ასეთი ამბავი მიუტანეს: მზიან ფერდობზე რომ დიდი წაბლია, მისი ნაყოფი მთლიანად დაბლაა ჩამოცვენილი და პატრონი არავინ ჰყავსო. მთელი ოჯახი გაემართა მის შესაგროვებლად და მარტო პატარა ფაცო დატოვეს შინ. დაარიგეს, არსად წახვიდე, ბინას თვალი არ მოაცილო, სარჩო საბადებელი არავინ გაგვინიავოსო. ხტუნვა-ხტუნვით გადაიარეს სიყვებმა ქედი და შეგულებულ წაბლთან გაჩნდნენ. ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა, წაბლი ერთბაშად შემოსულიყო, მერე ქარს ტოტები შეერღია და მთლიანად ძირს ეყარა. დატრიალდა მთელი ოჯახი. შემოირბინა მაცომ წაბლის ქვეშეთი, იმავე წაბლის ხეზე ბუღურო მონახა და გადაწყვიტა, მეორე ბინა აქ უნდა გავიჩინოთ და ეს წაბლი აქვე შევინახოთო. თითქმის ორი დღე აგროვებდნენ. ცაცომ დაიჟინა, სანამ მთლიანად არ ავკრებთ, შინ რა გვინდა, ოჯახს ფაცო მიხედავსო. ძალიან ბევრი წაბლი მოაგროვეს. ნაწილი იქვე დააბინავეს, ნაწილიც რისი ტარებაც შეძლეს შინ წამოიღეს. შინისაკენ მომავლებს ბეღურები შეხვდნენ და ცუდი ამბავი შეატყობინეს. სადა ხართ აქამდეო? ქურდები შეიპარდნენ თქვენს ბუღუროში, ბევრი სარშო წაიღეს, ფაცომ ტირალი ზის და გელოდებათო. დამწუხრდნენ ციყვები, ცაცომ წაბლები ძირს დაყარა და შინისაკენ ტირილით გაიქცა, დანარჩენებიც უკან მიჰყვნენ. ფაცო ფუღუროს შესასვლელთან იჯდა, აღარ ტიროდა, მაგრამ მშობლები და და-ძმები რომ დაინახა, ისევ ცრემლები წასკდა. ცაცო მივიდა, შვილი გულში ჩაიკრა და დაამშვიდა. მალე ყველანი ფაცოს შემოეხვივნენ და გამოკითხვა დაუწყეს, ქურდები როგორ მოგეპარნენო. ამასობაში პატარა ციყვუნიები შიგნით შეწვივდნენ და აღმოაჩინეს, რომ რკოსა და კაკლის ნაწილი მოეპარათ. ღამით ჩამეძინაო, თქვა ფაცომ, ალბათ მაშინ შემომეპარა ქურდიო. პატარას ვერ დაენახა ვინ შემოსულიყო მათ ბინაში და ამიტომ ციყვებმა ვერც ის გაარკვიეს სად და ვისთან უნდა ეძებნათ დანაკარგი. საწყლებმა მთელი ტყე შემოიარეს, ვის არ კითხეს, რომელ ფუღუროში არ შეიხედეს, მაგრამ მათი სარჩოს ამბავი არავინ იცოდა. დაღონდნენ ციყვები, ახალი საზრდოს შეგროვებას ვეღარ ახერხებდნენ. ძველი ძებნაში იყვნენ ისევ გართულნი. თითქმის ყველა ახლო მეზობელი ამშვიდებდა დადარდიანებულებს, მაგრამ ვეღარაფრით ეხმარებოდნენ. ზოგიერთები იმასაც ამბობდნენ, მეტად სულსწრაფები არიან, იმ ღამეს რომ წაბლის საგროვებლად არ დარჩენილიყვნენ და პატარა ფაცო მარტო არ დაეტოვებინათ. ეს ამბავი ხომ არ დაემართებოდათო? თუმცა სიკეთეს რა დალევს ამ ქვეყანაზე? ტყეში ციყვების მეზობლად ერთი გამრჯე ყველას მკურნალი და დამხმარე კოდალა ცხოვრობდა. მას დაენახა, როგორ ეზიდებოდნენ ღამით ეშმაკი ჩხიკვები ციყვების სარჩოს რომელიღაც ხისკენ. თურმე ჩხიკვებიც ინახავენ ზამთრისათვის საზრდოს ხის ფუღუროებსა და ხავსებში, უმეტესად რკოსა და კაკალს. ზამთრის თოვლიან დღეებში ნაჭუჭს ამტვრევენ და გემრიელად შეექცევიან. ყოჩაღი კოდალა დასდევნებია კიდეც ჩხიკვებს, მაგრამ ვერ დასწევია. როცა გათენდა, მან ციყვებთან კი არ დააბესხა ჩხიკვები, არამედ თვითონ ადგა და გაემართა მათი ბუდისაკენ. ჩხიკვებმა რიდით მიიღეს ტყის ღირსეული ექიმი. ვნახე წუხელ თქვენი ნამოქმედარი, მკაცრად უთხრა კოდალამ. არ შეგრჩებათ ეგ რკო და კაკალი, სანამ მთელი ტყე გაიგებდეს თქვენს ავკაცობას და აყალ-მაყალი ატყდებოდეს, უნდა დაუბრუნოთ ციყვებს თავიანთი სარჩო. ჩხიკვებმა ჯერ შორს დაიჭირეს თავი, მაგრამ ბოლოს აღიარეს დანაშაული და მოიბოდიშეს კიდეც კოდალასთან. ძალიან ცუდად მოგვივიდა ეგ ამბავიო. ჰოდა რაღაც იზამდნენ ეშმაკი ჩხიკვები? დაუბრუნეს ციყვებს მათი რკო და კაკალი. მართლა კი არ მოგვიპარავს, გეხუმრეთ, გაგაჯავრეთო. ისე ცოტა მაინც დაგვიტოვეთ ამ ტყის მოსავალი, სულ თქვენ რომ ისაკუთრებთო, კარგი ოხრები ხართო, უპასუხეს ციყვებმა, ჩვენი სარჩო რომ არ მოიპაროთ, განა სხვა ცოტა ხილია ამ ტყეშიო? დაბრუნდნენ დარცხვენილი ჩხიკვები შინ. ციყვებმა კი ისევ განაგრძეს სარჩოს შეგროვება. ხან წაბლს ეზიდებოდნენ მზიანი ფერდობიდან, ხან რკოსავით დახტოდნენ მუხებზე, ხან თხილსა და წიწიბოს მიარბენინებდნენ შინისაკენ. დაისვენეთ ციყვებო, რა მოხდა შიმშილობა ხომ არ ჩამოვარდნილა, მთელი ტყის მოსავალი თქვენ უნდა აიღოთო? ეძახდა აფერადებულ მთრიმლის ხეზე შემომჯდარი შაშვი ციყვებს. ცოტა ხანს მომისმინეთ, ახალი სიმღერა უნდა ვიმღერო. მარტო სარჩოზე ხომ არ უნდა იფიქროთ, გული და სმენა არ გაქვთ? ხომ გაგიგონიათ არა მარტო პურითა ცხონდების კაციო. ნეტავი შენა, მარტო სიმღერაზე ფიქრობ, ჩვენ რომ დავდგეთ და ვიმღეროთ, მერე ზამთარში ვინ გამოგვკვებავს? შენსავით ბუჩქის ძირას ხომ არ დავიწყებთ მიწის ქექვასო? პასუხობდა შაშვს დედა ციყვი ცაცო. ცაცო, განა მაგ მოსავალს გეცილებით? ჩემს სარჩოს ყოველთვის დაუმადლებლად მაძლევს ეს ჩვენი დალოცვილი ტყე. ცოტა ხანს შვილები მაინც დააყენეთ, მომისმინონ, მარტო ჭამა უნდა ასწავლოთო? კარგი, კარგი, ყველანი მოგისმენთ, მაინც საღამო მოდის და ცოტა ხანს ხომ უნდა შევისვენოთ? ასძახა შაშვს მამა ციყვმა მაცომ, მერე კი ცაცოს მიუბრუნდა.. შენც ცოტა ხანს ჩამოჯექი, შვილებიც დავასვენოთ. აგერ ხომ ხედავ, რამდენი მსმენელი მოსულა ამ კეთილი მომღერლის მოსასმენად: ირემი, შველი, დათვი, კოდალა, ქედანი, ბეღურა და ოფოფი აქ არიან. ხედავ წიფლის ტოტზე, ჩვენი გამჯავრებელი ჩხიკვებიც როგორ გაყუჩებულან? ჩვენც ავდგეთ და მოვუსმინოთ ბუსს, ტურას და მელას, ხომ არ უნდა შეგვადარონ? არ გაგიგია ყველა მათ ლანძღვაშია, უსულგულონი არიანო. კარგი, კარგი, მოვუსმინოთ, თქვა ცაცომ. თან თავისთვის ჩაილაპარაკა, მაგის მოსმენაღა მაკლდა ახლა 1000 საქმე გვაქვს, ზამთარი კარზეა მომდგარიო. ჩამოსხდნენ ციყვები ტოტებზე და შაშმაც დაიწყო სიმღერა. ყველანი სულგანაბული უსმენდნენ. აფერადებული ტყეც გატრუნული იყო თითქოს და ჩამავალი მზისხივებს აწონებდა ნიავში მოქანავე წითელ-ყვითელ ფოთლებს. მღეროდა შაშვი ბუნების მშვენიერებაზე, სიკეთესა და სიყვარულზე. კიდევ უფრო შევიყვაროთ ჩვენი მშობელი მხარეო, ყველას გვიყვარდეს და ნუ რაფერს დავუშავებთ ერთმანეთსო. სამური ჰანგები მალამოდ ედებოდა მსმენელთა გულებს. ყველა სიამესა და ბედნიერებას გრძნობდა და კეთილი თვალით უცქერდნენ ერთმანეთს. ბოლოს დაამთავრა შაშვმა სიმღერა და სხვა ხეზე გადაფრინდა. მზეც ჩაიწურა. მიდამოს ნელ-ნელა ბინდი დაეფინა. ტყის მკვიდრებმა მადლობა გადაუხადეს ბუნების მქოსანს და შინისაკენ გასციეს. ზოგი ხმელ ფოთლებს მიაშრიალებდა ტყის ბილიკებზე, ზოგი ხეთა მყუდრო ტოტებში ეძებდა ღამის გასათევ ადგილს, ზოგიც ხმელ ბალახზე მიწვა და მიიძინა. ცაცომ და მაცომაც შეკრიბეს სიმღერით მოხიბლული შვილები, თავიანთ ფუღუროში შევიდნენ და ბილ-ძილს მისცეს თავი.